სასამართლოს სასამართლოს ხდომის დარბაზიდან. ეს პირდაპირ ეთერში ადევნებ თავს თუ რა ხდება ამ წუთებში თბილისის საქალაქო სასამართლოში. ჩვენ დაუბრუნდებით თბილისის საქალაქო სასამართლოს, როგორც ნახეთ, მოსამართლის გადაწყვეტილებით ერთ-ერთი მსჯავრდებული, რომელიც დანაშაულის შეუტყობინებლობისთვის იყო დაკავებული, მოსამართლის გადაწყვეტილებით გაათავისუფლა. ამ თემით დიამამის ეშვილი ჩაგორთვება რამდენიმე წუთში და გაგვაცნობს უკვე დაცვისა და ბრალდების ხარის პოზიციებს. მანამდე კი განმოგვიყვება.